საქველმოქმედო ფონდ კეთილსოფლის ინიციატივით და სრულიად საქართველოს უწმინდესისა და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით კეთილსოფლის ასაშენებლად 15 აგვისტოს 19 საათზე ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატულ თეატრში გამართება კეთილსოფლის მორიგი საქველმოქმედო კონცერტი, რომლის მიზანია მთელი საქართველოს მასშტაბით აშენდეს სოფელი მოხუცთათვის, მიუსაფარი ბავშვებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც განსაკუთრებული ზრუნვა ესაჭიროება. კონცერტში მონაწილეობენ რომარ ცხილაძე, თამრიკო ჭოხონელიძე, მარიამ როინიშვილი, ირმა სოხაძე, ნიკოლ შოუ, დაიმონდს, თბილისი, დები გოგოჭურები, დები ზვიადაურები, ნინო ქავთარაძე, ბარძიმი და ინანა. კონცერტი გადაიცემა აჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში. თითოეული ზარი იქნება ერთი აგური კეთილსოფლის ასაშენებლად. ბილეთები შეგიძლიათ შეიძინოთ თეატრის სალაროებში.